სავარიული შენობა არის უკვე დაახლოებით 40-50 წელი. როი ყორითის და თუ დაიწყო ეს წვირები, იმან ინტენსიურად დაძრა ეს პროცესი, ინტენსიურად. და ერთი თვეა მე დაობივარ პირადად მე დაობივარ და თქო უნდა დანარჩენი მეზობლები ყველას ვაწუხებ რომ არიქა რაღაცა გვიკენი. მიშველეთ. ნუ შველა ჯერჯერობით აი როგორ შედავთ შედეგი აგერ სახეზეა. არავითარი დაპირებული. გარდა იმისა, რომ რაღაც ერთი ორგაფიქს მოქცევა და წადი ქირითო სადაც გინდაო და რაც როგორც გინდა მოიკეცე. ეს გამგეობაში ჩაოლებრივი ისე არ არის. პასუხია სტანდარტული ეთქოდა როგორც ყველაფერი. ცხოვრობს რა ოჯახი? რა ოჯახი და ყველა არის ძველი თბილისელები. ესეთი აი პიდრი რო თაობები ცხოვრობდნენ ამ სახლში. 1915 წელს არის აშენებული ეს შენობა. ჩემი ოჯახი ცხოვრობს აქ 24 წლიდან 27 წლამდე. ჩვენ დაურეკეთ უკვე ახლა ერთი თვეა ინტენსიურად ვეკავთ გამგეობაში მერიაში, რო სახლი ესეც მდგომარეობაში იყო და ბუშინ უკვე მოვიდნენ, რომ და ჩაიტარდნენ გასამაგრებელი სამუშაოები, მაგრამ სამწუხაროდ გასაგები უკვე დაინგრა. ყველაზე მთავარი მიზეზი ის არის, რომ დაიწყეს სახურავის გადახურვა და დატოვეს ნახევრად გადაუხურავი და აი ამ წვიმამ ალბათ დააჩქარა. ხალი ჩამოდიოდა ისეთ წვიმების გამოკედლები იყო სველი და იშლებოდა. მერიას დანგრევაზე ჩვენ მივმართეთ და მოვიდნენ მაშინვე, მაგრამ პირველი კომისია, აი ერთი წვის განმავლობაში უკვე კომისიაზე მოდის, მაგრამ პირველივე კომისიამ ჩვენ გვითხრა რომ ეს ახლი გამაგრებას აღარ ექვემდებარება.